كامل جوبوت بيرويل ناتسيلشي روماليتس ميشاوزيري زينيتادا تويسا اوبري غيسابي ساسامرتلوس شساخب ناخاو دي تالبات روم اس فيديو چنتزيري اورساتزي ميتس كتزل ديب مي شبرزلي اتخوارو اساريس زوراب جاوجاواز استام ساخوريبا روماليبات აიტანა შეურაცხყოფა ცელისწამება და მუქარა ზურა ჭავჭავაძის ეს გამძლეობა რომ არა თავშეკავება რომ არა ეს ვიდეო ჩანაწერი 2 საათზე მეც არ გაგრძელდებოდა მასპინძლები იყვნენ ზუიად გამსახურდიას მომხრეები და მასპინძლობა ვერ გამოიჩინეს. პირდაპირ მნიშვნელობით მასპინძელი იყო გოგა გაწერელია, რომელიც თავდაპირველად ნეიტრალური ადამიანის როლს თამაშობდა, მაგრამ უყურა რა გამსახურდიას და ჭანტურიას ქმედებას, მოქცევას, ალბათ იფიქრა, მეც ასევე მოიქცევიო, ალბათ უნდოდა ეს ამონებინა სამსახურდიასთვის და ჩამწურიასთვის და ისიც ასევე მასპინძელი, ნამდვილი მასპინძელი, სახლის პატრონი ზურაბ ჭავჭავაძეს ხანგაგდები თემოქრება, მერე სიკვდილი თემოქრება, ხო და აი ასეთ ვითარებაში მართლა დიდი გამძლეობა გამოიჩინა ზურაბ ჭავჭავაძემ და ეს შეხვედრა თითქმის ბოლომდე დაამთავრა. ხო, ეს ვიდეო ჩანაწერი არის გამსახურდიას და ჭანტურიას ჯგუფის მიერ მიყვანილი ადამიანის მიერ. იყო მეორე გადამღებიც ჭავჭავაძის საზოგადოებიდან მიყვანილი. ნანახი მაქვს მე ის გადაღებული ფირი, არის ის შავთეთრი და ნაკლები ხარისხით არის, ასე ვთქვათ. ხოლო ეს რაც დევს ბლოგზე არის ზვიად გამსახურდიას მომხრეების მიერ მიყვანილი. ეს არის ოპერატორი, რეჟისორი, ბევრისთვის ცნობილი გიორგი ხაინდრავა. გოგა ხაინდრავა პროფესიონალი იყო და მეორე გადამღებისგან განსხვავებით ფერადიც არის და უფრო უკეთესი ალბათ რაკურსების მხრიდან უფრო პროფესიონალური გადაღებულია ეს. მე რატო ვაუნიშნავ ამას, რომ იყო ასეთი შემთხვევა კაკების გამოძიებაში, როდესაც 1978 წლის ენის დაცვის მიტინგის გადამღები ავთო იმნაძე დაადანაშაულეს, რომელმაც მას ავთო იმნაძემ გადაიღო მიტინგის მსვლელობაც იყო მთავრობის სასახლის წინ დემონსტრაცია, მიტინგი და კაკებემ საბრალდებო დასკვნაში ჩაუწერა, რომ ეს იყო ტენდენციურად გადაღებული. Ну, ეს საანეკდოტო თემა არის, რა თქმა უნდა, და აღნიშნავ, რომ ვინმე თქვა ზვიად გამსახურდიას მომხრემ თუ ამ ჯგუფის რომელიმე წევრმა, რომ არ თქვას, რომ ტენდენციურად იყო ეს გადაღებული. ამჯერად ამ ღირსების სასამართლოზე აღარ გავნაგდო საუბარს, თუმცა ბევრჯერ მომიხდება მაგალითებისთვის
ხსენება. ამჯერად მინდა ვილაპარაკო ამ მეორე ნაწილში წერილის შესახებ, რომელიც დევს ჩემს ბლოგზე და იგი დასათაურებულიც არის და ქვია მას უსიამოვნო ვიზიტი. აი ეს ხელნაწერია, რომელიც არის სამ გვერდზე გაკეთებული და უსიამოვნო ვიზიტი. ზუსტად ეს არის ხელნაწერის სახით ბლოგზე და რომელიც ეკუთვნის ქალბატონ რუსუდან ბერიძეს. ასევე არის ვიდეო ჩანაწერი, უკაცრავად ვიდეო ჩანაწერი კი არა, სატელეფონო საუბარი ჩემსა და გოგი ხოშტარიას შორის და ჩემსა და მანანა არჩვაძის შორის. ჯერ ვიტყვი, თუ როგორ მოხდა ეს წერილი უსიამოვნო ვიზიტი ჩემს ხელში. ძალიან მოკლედ ვიტყვი ამას. პარიზში ყოფნის დროს, ალბათ ეს დაახლოებით 1990 წელში იყო, დამირეკა ერთმა ქართველმა საფრანგეთში ცხოვრებმა შალვა თაყაიშვილმა, რომელიც საფრანგეთში იყო დაბადებული და გაზრდილი, და მითხრა, რომ ვიღაც კაცი არის ჩამოსული საქართველოდან და უნდა რომ შენ წერილი გადმოგცეს. მე მას უთხარი, შალვა მეთქი, იცი ჩემი სახლი და ამოდი მეთქი. არაო, მე ჩვენ შენის შენობის სადარბაზოში ვართ უკვე და გვეჩქარება და მოდი ჩამოდიო. Ну, რაღა უნდა ველაპარაკო, ჩავედი. ესალმე წარმომიდგინა ვიღაც გამხდარი მაღალი კაცი, რომელიც გამოდგა გიორგი ხოშტარია. მე კიდე დავეპატიჟე, მივიპატიჟე, ავიდეთ სახლში მეთქი, დავსჯდეთ. ხო და როგორც ქართველი ხალხი შეშველი ცოტა შევთავაზე პატარას უფრა რაც შემეძლო. Ну, тай мой кресасაც ქვია, არა, არა, მე არ ვიცოდი ის ფსიქონე მოსულები და მე რა გავარკვია რომ თურმე სამწუხაროდ ყოფილა მოსული და გასაგები მიზეზების გამო უარი თავი შეიქმნა და არ მოვიდა. გოგი ხოშტარიამ გადმოცა წერილი. მითხრა წავმეკითხა. მე უთხარი რა არის ეს საჩხარო, ვერ გავიგე. კი ბატონო, მე ამ წერილს დავიტოვებ და შემდეგ შევხვდებით და ვილაპარაკოთ. არა, ჩამეჭინა გინდა თუ არა წაიკითხე, მე იქვე, ნუ ბევრი არ არის, სამი გვერდი არის. გადავიკითხე და უთხარი რომ ეს რა წერილია ჩემთვის გაუგებარია მეთქი, მით უმეტეს ტექსტი. ხო და ამის შესახებ ჩვენ უნდა შევხვდეთ მეთქი, აგერ თქვენი მხრიდან შალვა თაყაიშვილი თუ გინდა ვინმე კიდე მოიყვანე და ეს ჩვენი შეხვედრა და საუბარი უნდა გადავიღოთ მეთქი ვიდეო კასეტაზე. Ну, გოგი ხოშტარია, არ უარყოს, კი ბატონო, კი ბატონო, შეხვდეთ. კი ბატონო, შეხვდეთ მეთქი. ხვალზე, მაზეკ, ну, კარგი ბატონო, დაგირეკავთ და ასე დავცილდეთ. შემდეგ თქვენ ნახავთ ჩემსა და გოგი ხოშტარიას შორის საუბარს. მე მეუბნები რომ ჩვენ უნდა შეხვდროდით მეთქი. მე უკვე გაგებული მქონდა, ვის მქონდა ვიდეო ეს კამერა, შევითანხმე და როცა მეტყოდა გოგი ხოშტარია და მეტყოდა ადგეს, მივიდოდით და ეს ჩვენი საუბარი ვიდეოზე იქნებოდა გადაღებული. მაგრამ როგორც თქვენ ნახავთ სატელეფონო საუბარში, მან უარყო ეს და მე არასასიამოვნო საუბარი შედგა, რაც გასაგებია ამ წერილიდან და მის ასე ვთქვათ მისიიდან გამომდინარე. ეხლა ჩემსა და მანანა არჩვაძე შორის საუბარში ბევრი რამ არის, გარდა იმისა
როგორც აი პირველ სერიალებად რომ დავყოთ, აი როგორც ფილმები არის, პირველ სერიალში თქვა დავარქვა პირველ სერიალს ღირსების სასამართლო, სადაც რამდენიმე კაცი ზვიად გამსახურდია მომხრეები მიმართავენ შანტაჟს, ცელისწამებას, დამუქრებას, უსმაწური სიტყვები და ეს იქნება მეორე სერია, გაგრძელება მანანა არჩვაძისა და ჩემ შორის სატელეფონო საუბრის ჩანაწერიდან. ახან რადგან პირველი ყველაზე მთავარი ეს არის წერილი, რომელსაც ჰქვია უსიამოვნო ვიზიტი, ამის შესახებ ვილაპარაკებ მე. ხოლო შემდეგ არის იქ ნახსენები ბევრი რამ და იმასაც უნდა შევეხო აუცილებლად. მანა არჩვაძე, ძალიან მოკლედ ვიტყვი, მეკითხება, რატომ მიხვედი მერაბის ცოლთან, ვინ მიგაგზავნა, ვინ დაგავალა. მე ვიძახი სატელეფონო საუბარში, რომ მაგას მე თვითონ ახსნი მეთქი. მინდა ეხლა ახსნა ეს ძალიან მოკლედ. ეს იყო, ხო, წერილში წერია, ესე იგი, აქედან დავიწყებ. უსიამოვნო ვიზიტი. წავიკითხავ რამდენიმე სტროფს. 1998 წლის შემოდგომაზე დამირეკა მეგობარმა ქალმა, გვარს არ ვასახელებ, რადგან ის გაუგებრობის მსხვერპლი გახდა და თავის და უნებურად აღმოჩნდა არასასიამოვნო სიტუაციაში. Ну, а мы смере, да, цевия არის მართალი. ეხლა მე მინდა დავაზუსტო. ჯერ ერთი 1998 წლის შემოდგომაზე მე უკვე საფრანგეთში ვიყავი, პარიზში ვიყავი. მე ჩავედი ივლისის თვეში, დასაწყისში და ასე რომ შემოდგომაზე მე ქალბატონ რუსუდან ბერძესთან ვერ მივიდოდი. Ну, დაუშვათ რომ შეეშალა ზაფხული, გაზაფხულად ჩაწერა. მაგრამ მე რატომ მივაქცევ ყურადღება, რომ მთლიანად ეს წერილი არის აღელვებული ადამიანის დაწერილი. და მე ვიცი, რომ ქალბატონი რუსუდანი არის განათლებული ქალი და ამ ტექსტს უკეთესად დაწერდა ის, რომ ყოფილიყო დაწყნარებული, ასე ვთქვათ. Ну, როგორც მე კიდე ვიტყვი, თუ რა მოხდა. ხო. რატომ არასახელებს აქ წერილში ამ ადამიანს, რომელმაც მე მიმიყვანა ქალბატონ რუსუდან ბერძესთან? იმიტომ არასახელებს, რომ ეს იყო ქალბატონი ლუიზა შაკიაშვილი და მას არ ეტყოდნენ ამას, რომ ასეთი წერილი იწერებოდა. როგორც იტყვიან ხოლმე, მამალი ინგლისა არის შინოდა ვიღაცაზე იტყვიან, ასე იყო ლუიზას შაკიაშვილი, რომელსაც ზვიად გამსახურდიასი ნამდვილად არ ეშინოდა. და ეს წერილი და მის შინაარსი რო ენახავ, აუცილებლად გააპროტესტებდა კი არა, შეიძლება რაღაც უსაშველო დაეღწია ზვიად გამსახურდიასთვის. ეხლა რა მოხდა? ეხლა მას ავხსნი ალბათ, ხო? ერთ დღეს მე და მერაბი ვიყავით შეთანხმებულები, სადღაც უნდა წავსულიყავით და მე დათქვი დროს მერაბისთან მივედი სახლში. დავაკაკუნე და დედამისმა ქალბატონმა ოლღამ განუღო კარები. ხო, და მერაბი მეთქი არის სახლში და არ არისო შვილო სახლში, მაგრამ დამიბარაურო, აიო ჯონი მოვაო და თუ შემაგვიანდა დამელოდო სასად არ წავიდეს. კარგიც მეთქი, მე აქ ეზოში დაველოდები მეთქი და შემოვტრიალდი და არა მოიცადეო, მე შენთან სალაპარაკო მაქვს და მოდიო შევედი, დავჯექით და ქალბატონი ულია ველაპარაკება. შვილო, მე უკვე
მოხუცებული ვარ, რომ ხოდა თავიღალი აღარ შემძლეა. მე რაცო გარეცხვა უნდაო, დაუთმება უნდაო, საჭმლის მომზადება უნდაო, მე ამდენი ხალხი მიდიან, მოდიან, ეს უფრო დაალაგე, აალაგე. ნუ ოჯახური ბევრი საქმე არის, ხოდა მეუბნები რომ ცოლი მოიყვანე, მაღაზე არაფერს აეძახი, ხოდა მაღაზო ცოლი ყავდაო, გაშორებულიაო და ის ქალიო რუსიკო ბერიძეო დაასახელა ეს პიროვნება, ძალიან კარგი ქალი არის. ხო და იქნებო შერიგდნენო. ნუ მე მეთქე, რა ვიცი, ხლა როგორ რა ვქნა მეთქე, რატომ მეუბნებით მეთქე, უთხრა მეთქე, გებატონო, თქვენ შეგიძლიათ უთხრათ, არაო. შენ უნდა უფრო მეტი დაეხმარო, ვიდრე თვითონ ვთქვათ. შეუძლია, ან უნდა სურვილი აქვს რაღაცა. ნუ როგორ მეთქე. ნუ აიო, იქნებო ქალბატონო, რუსუდანთან მიხვიდე შენო და უთხრაო, რომ მერაბ შეურიგდეს. მე მაშინ ვთხარი, რომ მე ქალბატონო ოლიგო არ ვიცნობ იმ ქალს. მე მერაბი აგერ ეხლა გამთავისუფლეთ ციხიდან რამდენიმე თვია მხოლოდ ვიცნობ. ხო და იქნებ მეთქი, აი მერაბი და ზვიადი სკოლიდან მომხანაგები არიან, მეგობრები არიან და იმას ალბათ ეწოდინება მეთქი, ეს მერაბის ცოლიც მეთქი და იქნებ მეთქი, ის ზვიადმა მეთქი უფრო მეტი ავტორიტეტი აქვს, მე არავინ არ მიჩნობს, არც ის ქალბატონი და ხო და გამაჩერა ქალბატონმა ოლიკომ, უი უი, რა სამოფო შვილო, მერაბიო რუსიკოსო სწორედ თუ ზვიადის გამო გასცილდაო. კი მაგრამ მეთქი, როგორ ზვიადის გამო რატო უნდა გასცილებულიყო მეთქი? ნუ როგორ და ზვიადმაო, აღარ მახსოვს ეხლა წერილობით თუ როგორ მოხდა, ესე იგი მერაბ შეატყობინაო, რომ შენთანო ჩამოვაო რუსიკო ბერიძეო, რომელიც კაგებესთან არის შეკრული და კაგებეს დავალებითო რაღაცას გეტყვის, ნუ მოინანიეთ რაღაცა და ასე ასე რამდაგვარი და მერაბიმო ამის გამო მოითხოვა განქორწინებაო და გასცილდა რუსიკოს. სწორედ აი ზვიადის სიტყვების გამო. ნუ ახლა მე არ მოიწონე საქციელი, რა თქმა უნდა. და უთხარი რომ მე არ ვიცნობ და კარგი, მეთქი ვინ იცნობს, ესე იგი ამ იმას ქალბატონს და მითხრა რომ აი ლუიზა შაკიაშვილი ხშირად თქვენ ერთად ხართ. ხო და ლუიზა შაკიაშვილი მეგობრობს იმ ქალთან და უთხარი ლუიზას და მიგიყვანს. კარგი, მეთქი მეთქი მეთქი, მაგრამ ჯერ მერაბის დავეკითხები მეთქი მას მეთქი. კარგიო, დაეკითხო. ну ცოტა ხნის მერე, ჩვენი საუბრის მერე მერაბიც მოვიდა. ხო და მერაბიც უთხარი, ეხლა ჩვენი საუბარი ქონდა მეთქი დედაშენს და მე. ხო და სანამ კიდე ვიღაცა შემოხვრები, ან კიდე წავსულ ვარ კიდე ვიღაცა და მარტონი ვარ მეთქი და მაგრამ მეტყვი მეთქი და აი ასეთ საუბარი შედგა მეთქი და შე რას მეტყვი მეთქი? მე უნდა ვიცოდე მეთქი რომ შენგან რა არის, ესე იგი ურიგდები გინდა თუ არა? თვალე შენ თუ არ გინდა, ნუ მე შევატყევი რაღაც, ესე იგი პრინციპის საკითხი იყო, რა ვიცი, ახლა თავისდამცირებასთან ვერ დავაკავშირებ, მაგრამ შეიძლება ერიდებოდა რა იყო, არ ვიცი, არ შემეკითხებაში არ გამოვედევნე, რა დავაზუსტე და მითხრა რომ კიო წადიო და ელაპარაკა. ხო მითხრა მეთქი რომ აი ლუიზა შაკიაშვილი ცნობდა შენ სხვა ვინმე ხარ იცი და არა ლუიზას უთხარიო. ხო და ლუიზა მიგიყვანსო. მე ლუიზას შევეკითხე რომ ასე და ასე იყო საუბარი და მერაბის დედამ თხოვა, დამავალა, სწორედ რომ დამავალა, როგორც მანაჩვაძე ეთქობა, მანაჩვაძე მარიცოდა ეს და ჩემგან უნდა და გაიგო და მე არ თქვი ეს. ხო და
ლუიზა შენ პირდა რომ კიო მე გავიგებო და გეტყვიო ჯონიო როდის მივალთო რუსიკოსთან და უთხარი კიდევაც რომ რის შესახებ რა თქმა უნდა ახლა ლუიზა შენ მეკითხა რატომ გიდა რისთვის გიდა მე უთხარი ასე რომ არის დედამისთან ქონდა საუბარი დედამის მას ემითხე მერაბის დაველაპარაკე მერაბიმაც თანხმობა მომცა რომ მისულიყავი და დაველაპარაკო ამ საკითხზე. Ну, არ გასულა დიდი დრო, მეორე დღეს თუ მესამე დღეს ლუიზამ მითხრა, რომ დელისის მეტროსთან მოხვალ, საათი აღარ მახსოვს, ну, დღე იყო ალბათ. მივედი, შემხვდა და მისამართი ახლა ზეპირა თავაცმოს ერთხელ ვიყავი ქალბატონ უცუდან ბერიძის ბინაში. არ ვიცი, რომელი корпуსი იყო, რა მისამართი იყო. მიმიყვანა და გზაში შევეკითხე რომ რისთვის მივდივარ მეთქე ხომ იცის მეთქე რომ ქალბატონ რუსუდან და კი მე უთხარი რა თქმა უნდა ისე მოუზადებლად ხარ წაგიყვანდიო და მივედით ხო და უკვე რადგან იცოდა იქ მართლა იყო ვიღაცა არ მახსოვს ერთი ორი ქალი თუ რაღაცა მე აღარც მახსოვს ისინი ვნახე თუ არ ვნახე ხო და იქ ზალას რომ ეძახიან მთავარ ოთახში დავრჩით მე და ქალბატონი რუსუდანი და ლუიზა დაქტოვა და გავიდა იქით მე არ გავსულ ვარ სამზარეულო იქნებოდა ალბათ და ან ლოჯია იქნებოდა და ხმა კი მესმოდა, ну, ცოტა ხმა დაბლა ლაპარაკობდნენ, არც მეყვიროდი მენდა მაინც. შეიძლება როგორც მე არ მესმოდა გარკვევით, რას ლაპარაკობდნენ ის ქალბატონები, ასევე იმათ არ გაეგონათ ჩვენ რაზე ლაპარაკობდით. Ну, უთხარია ის, რომ ასე ასე იყო ქალბატონ რუსიკო. ხო და აი მაგისტრის ვარ მოსული მეთქი, რომ იქნებ შერიგდეთ. Ну, ай, როგორც адвокатема ისია ხოლმე ცოტა უკეთესობისკენ საუბრის საყვანა. ხო და ну, თავიდანვე შევაწყე, რომ უარზე იყო. მერე მე თვითონ ამენჯერ უთხარი. ხო, ისიც ვახსენე, კი, აქ წერილში წერია, რომ ზვიად გამსახურდიაზე ციკლაპარაკი და მერე კოსტავაზე და სწორედ ქალბატონ ოლღას თქვამი გავიმეორე რომ აი ქალბატონმა ოლღამ მერაბის დედამ ასეთი რამე მითხრა ხო იმის მერე რაც მე უთხარი რომ ზვიად უთხარი და ის უფრო ახლო იჩნევს და ასეთი რამე მითხრა მეთქი ხო კიო იყო ასეთი რამეო და ახლა მითხრა რომ ჯონიო წარმოიდგინეო ამის გულისთვის გამცილდაო რომ მე კაგებესთან ვიყავი შეგული და ვიდიოდი მერაბისთან რომ რაღაცა ასე ვთქვათ პოლიტიკური თახედვა თუ რაღაცა ეს პოზიცია დაეთმო და დღესაც მასთან მეგობრობს. ეხლა ან შერიგება თუ უნდა ის კაცი მაინც ცოტა უნდა დისტანცია დაიკავოს ზვიადთან თუ რა და ჩემთან კიდე რა სეტყვის მომავალში ზვიადი და კიდე რას დაიჯერებს ჩემთვის ну, учнобе, хо, а ведь цинасаро. Ну, бევრი რაღაცა ველაპარაკებო, შვილი ყავთ სასაფლაოზე, მაინც შეხვდებით მისი ხსენებისთვის მოგიწევთ შეხვედრაო. რომ თქვათ, მერაბი შეიძლება ეს განქორწინება სპეციალურად გააკეთა, რომ იგი არინანიებდა ხოლო თქვენ უხერხო მდგომარეობაში არ ჩაიგდეთ და თქვენი უსაფრთხოების გამო მეთქი გადაწყვიტა რომ გაგშორებოდეთ რომ კაგებეს შემდგომში ზეწოლა არ ქონიყო თქვენთან თქვენზე როგორც მერაბის მეუღლეზე. Ну, იყო რაღაც კიდე დამარწმუნებელი რომ ასია და ну, თქვი რომ 10 წელი იჯდა კაცი და სხვა გვარად ფიქრობს ახლა და ну აი თუნდაც მთელი საქართველო იცნობს და ხო ну მითხრა ისეთი რაღაცა კიდევ რომ
მე ვერ დაუპირისპირე ვერაფერი, მაგრამ მაინც მერაბის მხარდამჭერი ვიყავი, მაინც ვამართლებდი და ნუ ასე იყო თუ ისე იყო, ქალბატონმა რუსუდანმა მითხრა, რომ მე შერიგობაზე უარსებობ და მერაბის თუ უნდა ცოლის მოყვანა, იგი თავისუფალია ჩემგანო. კარგი, მეთქი, იქნება კიდე მოვიფიქროთ, მე არ ვეწვი არაფერ ჯერჯერობით. არა, მე დრო ის არ მინდა, ფიქრება არ მჭირდება, ეს ჩემ საბოლოო სიტყვაა. Ну, კარგი, მეთქი, ბატონო. Ну, ასე წამოვედი. აქ წერია, რომ მე ეს დავითხოვე და უთხარი ეს და იმას უსაყვედურე თქვათ, ვისაც არასახელებს, ანუ ლუიზა შაკიაშვილს, მან ტელეფონის ნომერი მოგცა, დაგიწერა. აი, აღწერო თუ რამეში დაჭირდითო. კი ბატონო, როგორც ლუიზაო, ესე თქვენთან ექნებაო მეგობრული ურთიერთობა. სასიამოვნო იყო გაცნობა, მეც ასევე, რა თქმა უნდა. ხო და წამოვედი. აი, ეს იყო მიზეზი. და მანენ არჩვაძე იძახის, ესე იგი, ამ წერილზე მე მგონია კიდე მაქვს ალაპარაკო, ხო? და მანენ იძახის, რომ შენო ეს ზვიადზე და მერაბიზეო რაღაც ისგინოდაო, მოგეპოვებინაო რაღაც, ნუ შავი ინფორმაციაო და გაგეტანა უცხოეთშიო და ეს გაგეყიდა და ფული გეშოვაო. Ну, ეს არის, ეს რო ვთქვა, არა ნორმალური ადამიანის ნათქვამი. ესე იგი, 98 წელში წავედი მე დავტოვე საბჭოთა კავშირი, ჩაუმართეს მოქალაქეობა, გამაძევეს და რო ჩავედი პარიზში, აი თქვათ, ეს ინფორმაციები მქონდა. თქვათ, ეს რაღაც შავი ინფორმაცია ზვიადსა და მერაბს შორის რა მოხდა და როგორ იყო, რა იყო და ნუ მოკლედ ვიტყვი, ესე იგი, რაგორი ინფორმაცია არ უნდა ყოფილიყო ამ ზვიადზე და მერაბზე, არავის არ აინტერესებდა და ვის რა შეჭირდებოდა ან ზვიადი და ან მერაბი. მაშინ ფრანკები იყო, დღეს ევროები არის საფრანგეთში. 6.5 ფრანკი არის დღეს 1 ევრო. და ვიღაცისთვის რომ ეთქვა, რომ აი მე შენ ინფორმაციას მოგაწუდი, მოგცემ ზვიადსა და მერაბს შორის რა მოხდა და რაღაცა და კიდაც მერაბის წინააღმდეგ ყოფილიყო, კიდაც ზვიადის წინააღმდეგ, 1 ევროს, ანუ 6 ფრანკს არ მოგცემდა არავინ. აი, რო დამჯდარეყავ, მაგალითად, მათხოვრად, მათხოვრები იჯდნენ და ეწერათ 1 ან 2 ფრანკი მომეცით, შეაო je suis fan s'il vous plaît en euro pour 2 euro რაღაც ხალხი აძლევდა, მეც მიმიცია. აი, ასე რომ დამჯდარეყავი, უფრო მეც მომცემდნენ ხალხი, რადგან ადამიანშია და იმ 1 და 2 ფრანკს გაიღებდნენ ფრანგები. მაგრამ 1 და 2 ფრანკს, რომელიც დღეს 1 ფრანკი 20 სანტიმიც არ არის, 15 სანტიმი არის, იმას არავინ არ მოცემდა იმ ინფორმაციაში, რომ რამე მეთქვა ზვიადზე ცუდი, ან კიდე მერაბიზე, ან მათ ურთიერთობაში თუ რამე ნეგატიური იყო. ესეც ძალიან იდიოტურ მდგომარეობაში აღმოჩნდა, მე მგონია იმ შემთხვევაში, თუმცა იდიოტია და რა მდგომარეობაში აღმოჩნდეს ეს გაეწარი ქალი, ასე ვიტყოდი მე, რომელმაც არამხოლოდ თავისი ქმარის ზიად გამსახურდია და ყოფა ლომის წილი მიუძღვის იმ დროინდელ საქართველოს და ქართველი ერის, ასე ვთქვათ, რაც მოხდა, ვთქვათ, 1991-92 წლებში სამხედრო გადატრიალება რომ მოხდა, ერთ-ერთი მონაწილე ფაქტიურად, რომელმაც დააზარალა თვითონ ზვიადგან საფურდია,
და ის თავობა ეს იყო სწორედ ეს მანანა არჩუაძე. ხო, გადავხვდები ახლა ცოტა წინ, 1992 წელია. მე დავბრუნდი საქართველოში 1992 წლის დაახლოებით 17 აგვისტოს. Ну, ჩვენ მოგზაურობა ალბათ არ არის საინტერესო მაყურებლისთვის. მანქანით წამოვედი პარიზიდან, ძალიან ორი სიტყვით, ძალიან მოკლედ. უკრაინა გამოვიარე და უკრაინის საზღვარზე რომ გადმოვლახე, გამძარცვეს, დავკარგე საბუთები, რაც ჰქონდა ფული. და მილიციამ, იმ ქალაქის მილიციამ ცნობა მომცა, რომ მე მოძრავა მანქანით სანამ საქართველოს ჩამოვიდოდი. სხვათა შორის ამ ცნობას, რომელიც უკრაინის იმ ქალაქ ტურკა ქვია მგონია, ცნობა გაცა, დავდებ აქ ბლოგზე, რომ ნახოს ადამიანმა თუ როდის ჩამოვედი საქართველოში. ეს იმათვის, აი, ზვიადისტები რომ არიან და განაგძობენ ცილის წამებას და ყველას პუჩისტებს ეძახიან, თუ როდის ჩამოვედი მე საქართველოში. ხო, უკრაინიდან წამოვედი უსაბუთოდ 15 აგვისტოს, 12 აგვისტოს გამძარცვეს, ესე იგი უკრაინაში ზუსტად ჩემი დაბადების დღე იყო მაშინ. არც მახსოვდა რომ შეავსო და მეკითხებოდა პოლიციელი როდის ხარ დაბადებული და გითხარი 1954 წლის 12 აგვისტო და შევხედა ასე დღეს ახალო დღე გასაგა ხო დაბადების დღე დღეს ხო და უი დღეს არის მეთქი დაბადების დღე არ ვიცოდი რა გავხსენებია მე ხო 15 აგვისტოს მოვედი საქართველოს საზღვართან მოვედი საბჭოთა საქართველოს საზღვართან თორა საქართველოს საზღვარი მე ტუაფსესთან გადმოვკვეთე და საბჭოთა საქართველოს საზღვართან ფსოუსთან რომ მოვედი მითხეს რომ ომი დაიწყო ხო და მომიწია სოჩიდან გადმოსვლა ასე უკაპიკოთ არაფრით მანქანა გადმოიყვანე ფოჩი სოჩიდან ხო და წამოედი მე და გავიარე ქუთაისში, გავიარე რაღაცა პოლიციისტები გამაჩერეს. მე აღმოჩნდა, ნუ გავიგე ეს თუ ყოფილა თურმე სიმონეტისტები. გამიშვეს, მე დამადევნეს მანქანა იგივე ამ გვარდიელი იყო და პოლიციის ფორმა იყო, ეცო. გამაჩერეს, გადმოუშვეს მანქანიდან, მანქანა წაიღეს. აი ასე, დაბოჭკებით და ზაფხულში აგვისტო იყო ხო? მოვიწია საქართველოს დაბრუნება და სახლში მისვლა. ხო, ეხლა 92 წელია. კარგად არ მახსოვს, იქნება 93 იყო. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს გადატრიალების შემდეგ არის და შევარნაძეს დაარქვეს სახელმწიფოს მეთაური, აირჩიეს პარლამენტი და პარლამენტის სპიკერი ერქვა თუ სპიკერის მოადგენე ქალბატონი რუსუდან ბერიძე. მე დაველაპარაკე ერთ-ერთ შევარჩი ისეთი დრო რომ ქალბატონი რუსუდანი არ იყო სხვებთან ერთად და ვუთხარი რომ აი თქვენი წერილის გამო რომელსაც დაარქვი თუ სიამოვნო ვიზიტი ამის შესახებ მინდა გესაუბროთ. კარგი, ჯონიო, ახლა ხალხი არ გვინდა მაგაზე ლაპარაკი და ჩამოდი ჩემ კაბინეტშიო. და ჩემ კაბინეტში ვისაუბროთ ერთ-ერთს. Ну, კარგი, მეთქი. ყველა მივედი, როცა დამიბარა, აღარ მახსოვს. და შევეკითხე, აი ასე და ასე იყო. მე ეს წერილი მაქვს და რაღაც უჩვეულო წერილი არის მეთქი, ბევრი შეცდომებია. მე მაგალითად იმისთვის არ მოსულა რომ მერაკოსტავას ძული იყავი და შვილის მერაკოსტავას შვილის დედა იყავი
და ამისთვის გაცნობა, ხო, კაი, ეს ყველაფერია, შენ ციცი, მე ციცი, რისთვის იყავიო და მომიყვა შემდეგი. იქ ვიღაცა ქალი იყო, თუ ქალები იყვნენ, მათ მიუტანეს ამბავი ზვიადგან სახურდიას, თუ მან ნარჩვაძეს, ნუ ერთი და იგივე არის, და ზვიად გამსახურდიამ მითხრა, რომ დამეწერა წერილი. დამემუქრაო. ხოდა ჯონი ქალი ვარო, ბოლოს და ბოლოს და შემეშინდაო. და რაც მითხრეს, რაც დამაწერინეს, ის დავწერე. თუ არა, ხოდა ინახე ბევრი არასწორად არის დაწერილი, ხოდა ბოდიში გიხდიო, კი ბატონო, მეთქი ბოდიშიც მოხდა, რა საჭირო, მე ნახე, რომ არა ნორმალური წერილია და გამიკვირდა მეთქი, რომ თქვენგან ასეთი წერილი მომივიდა. და მე უთხარი მაშინ, რომ მე მჯერავს მეთქი ქალბატონო რუსუდან, რომ ის დაგემუქრადა, თქვენ შეგეშინდათ, ეხლა წარმოიდგინეთ მეთქი, რომ კაცი, რომელიც საფრანგეთში ვარ, იქ მიწყობ შანტაჟს, მემუქრება, რომ აი ამ წერილს გამოაქვეყნებ, შენ თუ რადიო თავისუფლებიდან არ წახვალ. ესე იგი, მე უნდა დამენებებინა თავი სამსახურისთვის, თორე ამ წერილს გამოაქვეყნებდნენ. მე უთხარი, რომ მე თვითონ გავავრცელე ეს წერილი მეთქი და გამოუგზავნე და ეს რაც ვილაპარაკე ხოშტარიასთან და მანანა არჩოძესთან, გამოუგზავნე ილია ჯავჯავაძე საზოგადოებას, რომ გავავრცელეთ თუ რა მოხდა და რა წერილია და ასე შემდეგ. მე თვითონ გავავრცელე მეთქი ეს წერილი, გამსახურდიას გავრცელებ, არ იყო საჭირო მეთქი. Ну, карбатума русуданма მეთქა მაშინ, რომ მე ახლა აი სპიკერის მოადგილე ვარო, ხო და ამ საკითხის წამოწევა და რამე არ მინდა, ხო და იქნება თავი შეიკავო. თქვა აი როგორც მერაბის მეგობარმა აი ეს შემისრულეო. მე უთხარი, კი ბატონო, მე ამ საკითხს არ შევეხები, მაგრამ თუ მოითხოვს საჭიროება, თუ მეორე მხრიდან იქნება ზეწოლა, ვინმე გაიხსენებს, მე ვიტყვი თუ რა იყო და როგორ მოხდა. ხო, მაგ შემთხვევაში კი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გინდა ჩვენ, როცა გინდა მაგის თქმა შეგიძლია, მაგრამ აი სანამ მე სპიკერი ვიქნები, სანამ ამ თანამდებობაზე ვიქნები, შეიძლება მე თავი დავანებო სულ მალე რამდენიმე თვეში, ერთ წელში თუ რაღაცა, მე რაც გინდა ქენი. კი ბატონო, მეთქი, მე სიტყვა მივეცი, რომ სანამ ქალბატონი რუსუდანი სპიკერი იქნებოდა, თუ რა ქვია, სპიკერის მოადგილე, მე ამ თემას არ შეეხებოდი. მე ჩემი სიტყვა შევასრულე, ქალბატონი რუსუდანი სპიკერი აღარ არის დიდი ხანია, ხო და გავიდა ამდენი დრო საქართველოს თანდათან უარეს მდგომარეობაშია და როგორც ვთქვი, მინდა იმ სათავეებთან მივიდე, საიდანაც ეს საქართველოს არასწორ გზაზე დაყენება მოხდა და ამ არასწორმა გზაზე სიარულმა დღევანდელ მდგომარეობაში მოგვიყვანა. Ну, ამ წერილის შესახებ სხვა რა უნდა თქვა? უზად რამე წუთი ვილაპარაკე და სხვა თემაზე რომ გადავიდე, ალბათ უფრო მეტი დამჭირდება და ამ შემთხვევაში დავამთავრე თემაზე ლაპარაკს და შემდეგში მან არჩვაძეს რაც აქვს თქვათ ნალაპარაკები ვიდეო ჩანაწერში, ვიდეო ჩანაწერში კიდე სატელეფონო საუბარში, იმას შევეხები მე. აი ეს იყო სულ ამ წერილის მიზეზი, რომ ვიღაცა ჩვენ საუბარი, ესე იგი, მოისმინა და
განსახურდიამ ეს გამოიყენა. განსახურდიამ გამოიწექნა, ესე იგი, დამატებით, ეს უკვე მეორე, იმის გარდა რომ რაც ღირსების სასამართლოზე არის ლაპარაკი, ცილისწამება და მე თვითონ ვარყო, და მის შემდეგ რაც მერაბ კოსტავა და ზურაბ ჩავჩავაძე ბორეთის ავარიის შემდეგ დაიღუპნენ, გარდაიცვალნენ, გასარკვევია 100%-ით არ ვარ დარწმუნებული, რომ მხოლოდ და მხოლოდ ავარიის შედეგად, თუნდაც ზურაბ ჩავჩავაძე თითქმის მდგომარეობიდან იყო გამოსული და ბოტკინით დაავადებული სისხლი გადაუსხეს და იმ დროს, როდესაც ზურაბ ჩავჩავაძე ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, ზუიად გამსახურდია გამოდიოდა მიტინგზე, არაერთი ადამიანია, რომელიც ამას ადასტურებს, მე მაშინ ფიზიკურად საქართველოში არ ვიყავი და გადმოცემით ვიცი, როცა ზუიად გამსახურდია, მომაკვდა ადამიანზე, ზურაბ ჩავჩავაძეზე იძახდა, რომ ჯერ ცოცხალია, მაგრამ რომც გადარჩეს, ჩვენ მას მაინც მოკლავთ. აი ესეთი დასაწყისი ჰქონდა საქართველოს ჯერ კიდევ დამოუკიდებლობამდე ეროვნულ მოძრაობას და აი ეს ხალხი შემდეგ მოექცა ხელისუფლების სათავეში. ეს მეორე იმ ღირსების სასამართლოს შემდეგ უკვე გახსნილად დაიწყო ჩემს მიმართ მტრობა ზუიად გამსახურდია, მეორე აი არამხოლოდ ჩემს მიმართ, მერაბ კოსტავას მეუღლეს დაემუქრა, რა თქმა უნდა იმასაც რაღაც მუქარის უკან რაღაცა იდგა, მაშინ მე რუსიკო ბერიძეს არ დავაკონკრეტებინე თუ რა მუქარა იყო, მაგრამ მეორე აგერ, რომელიც თვალნათლივ არის აგერ წარმოდგენილი, გოგი ხოშტარიაც მოწმია და მანასაუბრის ჩანაწერიც. ხო, ბარემ აქვე ვიტყვი, რომ როდესაც ადამიანს ელაპარაკები, უნდა გააფრთხილო, რომ ამ საუბრის ჩანაწერს აკეთებ. მე არ გავაფრთხილი არც გიორგი ხოშტარია, არ მითქვი ამის შესახებ, პირიქით მე შეხვედრა რა მინდოდა და ჩვენი საუბრის ჩანაწერი გავგეკეთებინა, ჩაწერა ვიდეო ჩაწერა მომხდარიყო ჩვენი შეხვედრისა, მაგრამ სატელეფონო საუბრის შესახებ ჩანაწერს ვაკეთებდი არ მითქვია, მე ასევე არც მითქვია რა თქმა უნდა მანარჩვაძისადმი, იმის გამო რომ თქვენ ნახავთ და თუ ნახეთ ზუიად გამსახურდიას მომხრეები, ჯანტურია, წერეთელი, სარიშვილი, ბათიაშვილი, თვითონ გამსახურდიაც ითხოვენ ან სატელეფონო ჩანაწერს ან წერილობით და რაღაც აი ესეც საბუთს. ხლა ჩანაწერი აგერ არის, ხელნაწერი არის რუსიკო ბერიძისგან, ფაქტი, რომელიც არის დაშინებით, მუქარით, ძალით დაწერილი და მე რომ არ მქონიყო ეს სატელეფონო საუბრის ჩანაწერი დღეს და ვერასოდეს ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ შორის, გოგი ხოშტარია შორის თუ მანაჩვაზე შორის და ჩემ შორის შედგა რამე ლაპარაკი და თქვა ზეპირად, რომ მე ლაპარაკა არავინ არ დამიჯერებდა, ხო? ხო, აი ეს არის მიზეზი. ხო, კიდე ბარემ ძალიან მოკლედ ვიტყვი, არ მინდა გადავაცილო 55 წუთს,
მე ჩანაწერები სატელეფონო საუბრის ჩანაწერები და ეს წერილი უსიამოვნო ვიზიტი გადავამრავლე ალბათ ურადღებას მიაქცევთ იქ გოგი ხოშტარიას ვეუბნები რომ უხარის ხო არის მეთქი ეს ფოტო ასლი არის მეთქი და იქნებ უკეთესი ხარისხის მომაწოდოთ რომ ну წასაკითხოთ უკეთესი იყოს მეთქი ხო და ხო დედანი ალბათ დაიტოვა განსახურდია დედნის მოძიება შეიძლება თუ მან არჩვაძემ თუ განსახურდია ეს დედანი არ დახიეს ხო და მე გავგზავნე ეს მასალები ილია ჭავჭავაძის საზოგადოებას და ეს შეიტყვეს გამსახურდიას რა ქვია იმას ჰელსინკის კავშირმა ზუსტად გამსახურდია ერთ დღეს გამოაგზავნა რამდენიმე კაცი თურმე ილია ჭავჭავაძის საზოგადოებაში როდესაც იფიქრეს რომ უკვე არავინ აღარ ექნებოდა საღამო ხანი იქნებოდა და შევიდნენ მაგრამ ერთი ადამიანი დახვდათ შიგნით ოფისში მაშინ ოფისს არ ეძახდნენ შტაბში ესე იგი ილია ჭავჭავაძის საზოგადოების შტაბში მივიდნენ და ღია დახვდათ კარები და იყო ერთი ადამიანი თეთრთმიანი თეთრწვერა ეს იყო ანზორ აბჟანდაძე რომელიც დარჩენილა რაღაცას წერდა და ბარემ დავამთავრებო და შემორჩა ესე იგი ამ შტაბში ხო და შევიდნენ ესენი წარმოუდგინეს რა თქმა უნდა თავი წარმოუდგინეს კი არა შეურაცხყოფა მიაყენეს და ანზორ აბჟანდაძე იძახის რომ შენ თეთრ წვეს ცემთ პატივსო თორე დაგანგრევდით ისე ქცემდით მოკლედ იქ სეიფი იყო რკინის ნამდვილი სეიფი იყო ის გატეხეს გამოიტანეს ეს საბუთები რაც მე გავგზავნე ну, რა თქმა უნდა, იქ კიდე სხვა საბუთები იქნებოდა და ისინიც ხელს გააყოლეს. და როგორც ანზორ აბჟანდაძე მიყვება, თურმე ესეც თან მიყავთ და წაიყვანეს. ეს ხდება თბილისში ოპერასთან ჭავჭავაძის ქუჩაზე. ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩაზე. ხო და რო გამოვედითო, ესე იგი, სად მიყავთ? არ უთქვიეთ. მიყავთ. და არეუბნებია. და რო გამოვედითო ანზორ აბჟანდაძე ყובה მხედრიონელება გამოიარესო და მე მიცნესო და ო ანზორ სადღაც მივდივართო და ხوار წამოხალო და მე უთხარი კი წამოვალო ხო და რო დაინახეს ეს მხედრიონელები მე ხელი გამიშვეს თავი დამანებს ისინი თავის გზაზე წავიდნენ და ძალიან ჯგარა დატოვეს ის ადგილი სირბილი თალბათ თითქმის თვალი გავაყოლება, თვალის დაყოლება მოასარიო და ხედრიონელები რომ არა შეიძლება წავეყვანეთ და რა ვიცი რა მოხდებოდა და რას მიზავდნენ მე არ ვიცი. ესე იგი, ხო, ეს ანზორ აბჟანდაძე დღეს 70 წლის არის, ჯანმრთელად არის, ღმერთმა კარგად ამყოფოს, 100 წელზე მეტია ცოცხლოს და ვისაც სურვილი ექნება და ენდომება გადაამოწმოს Facebook-ში არის და შეუძლიათ ალბათ პირადად დაუსვან ეს შეკითხვა და ის უფრო დაწვრილებით მოყვება თუ რა მოხდა აი დღეს ასე რომ ის მეორე კიდე აი ამ წერილის გამო ამ სატელეფონო ჩანაწერების გამო ზუსტად გამსახურდია ყაჩაღობა ჩაიდინა კიდე გააგზავნა არ ვიცი ახლა იურისპრუდენციაში არ ვერკვევი ყაჩაღობა ქვია თუ ბანდიტობა ქვია ალბათ არ ვიცი ნუ რა მნიშვნელობა ყაჩაღობა თუ ბანდიტობა აი ესეც მიამატა თავის ცილისწამებლურ შანტაჟს მუქარას მე ახლა რა ვამბობ თქო თქო მადა
ძალიან მიმძიმს ამაზე, ამ თემაზე ლაპარაკი, რადგან ეს ეროვნულ მოძრაობაში ვიყავი და მე სულ სხვა თვალით უყურებდი და მიამიტი ვიყავი, ალბათ ყველა მიყვარდა, ყველას ვინდობოდი, მაგრამ ცხოვრება მერე აი ესეთი სიურპრიზი მომიწყო. 50 წუთია ვუყურებ ჩანაწერს, გადავაცილე მაინც 5 წუთი. ხან რა გამახსენდება, ხან რა გასახსენებელი კიდე ბევრია და მომდევნო ჩანაწერებში ვილაპარაკებ, სალაპარაკო ძალიან ბევრი მაქვს. მადლობა ყურადღებისათვის და მესამე ნაწილში ისევ გავნაგძობ საუბარს მან არჩვაძესთან დაკავშირებით და იგი საუბრის დასაწყისში ახსენებს არსენა ლოლაშვილს. ესე იგი, ეს ერთი შანტაჟი და დამუქრება ეთყობა არკმარო და იფიქრეს, რომ არ შემეშინდებოდა. მან ჩვაძე ალბათ ფიქრობს, როდესაც მელაპარაკება, როგორც თავის ქმარი ზვიად გამსახურდია იყო მშიშარა, ეს არ არის იმდენად შიშარაო, ისეთი იქნებ და კიდე ამატებს, ესე იგი, შანტაჟს მუქარას არსენა ლოლაშვილის წერილით და რაღაც, რა ვიცი მე, ციგნად გამოცემის და დაშინების მცდელობაა ყოველ შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, მაინც ვერ შემაშინა ზვიადისავით მშიშარა და წრწუნა ვერ გამოვდექი. ხო, კიდე გამიგრძელდა სიტყვა. მადლობა ყურადღებისათვის და მომავალ ჩანაწერამდე გემშვიდობებით, კარგად იყავით.